თავი მეექვსე. დაიყო შაბათსა, მეორესა და განვიდოდა თავადი თესულისაგან ყანისა. ხოლო მოწაფენი მისნი მოჭრიდეს თავსა, ხუვილისასა, მუსვrides ხელითა და ჭამდეს. ხოლო რომელთა მე ფარისეველთა რქვეს მათ, რასაც ზამთ შაბათსა შინა, რომელი არა ჯერ არს, მიუგოიესო და რქვა მათ. არც აღა ესე აღმოგიკითხავსა, რომელი იგიყო დავით, ოდეს იგი შეემშია მას და მის თანათა. ვით არ იგი შევიდა ტაძარს აღმრთისასა და პურნი იგი შესაწირავისანი შეჭამნა და სცა მის თანათაცა, რომელთა ჯერ არ სჭამაი, გარდნა მგდელთაი ხოლო. და ეტყოდა მათ, უფალ არ ზეკაცისაი შაბათისაცა. და იყო სხვასაცა შაბათსა და შთავიდა თავადი შესაკრებელსა მათსა და ასწავებდა მათ. და იყო მუნკაცი, რომელსა ხელი მისი მარჯვენე განხმელ ედგა. უმზრიდეს მას მწიგნობარნი და ფარისეველნი, უკვე თუმცა შაბათსა განკურნა, რაითა პოვონ, ვით არ მცა შეასმინეს იგი. ხოლო თავად მან იცნოდა ზრახვანი მათნი და რქვა კაცსა მას, რომელსა ხელი განხმელ ედგა. აღდეგ და წარმოდეგ შორის, ხოლო იგი აღდგა და დადგა შორის. და იესო რქვა მათ, კითხო თქვენ სიტყვაი, რა იჯერ არ შაბათსა, კეთილისა საქმე, ანუ ბოროტისა ყოფაი. სული საცხოვრებაი, ანუ მოკლაი. და მიხედა მათ ყოველთა და რქვა კაცსა მას, განირთ ხელი შენი, ხოლო მან განირთხა და მოეგო ხელი მისი ვითარცა სხვა იგი. ხოლო იგინი აგიხსნეს მანკიერებითა და განიზრახვიდეს ურთიერთარს, უკვე თუმცა უყვეს რა იესოს. და იყო მათ დღეთა შინა და განვიდა თავადი მთად კერძო ლოცვად და ღამეს აათევდა ლოცვითა ღვთისა მიმართ. და ვითარცა განთენა დღე, მოუწოდა მოწაფეთა თვისთა და გამოირჩია 12 მათგანი, რომელთაცა მოციქულად უწოდა. სვიმონ, რომელსა ეწოდა პეტრე, და ანდრია ძმაი მისი, იაკობ და იოანე, ფილიპე და ბართლომე, მათეოს და თომა, იაკობ ალფესი და სვიმონ, რომელსა ერქვა მოშურნე, და იუდა იაკობისი და იუდა ისკარიოტელი, რომელი იგი იქმნა გამცემელ. და გარდა რა მოვიდოდა მათთანა და დადგა ადგილსა ველსა, და ერი იგი მოწაფეთა მისთაი და სხვისა ერისა სიმრავლე ფრიადი, ხურიასთანით და იერუსალიმით და ზღვით კიდისაი, ტვიროსით და სიდონით, რომელნი მოსრული იყვნენ სმენად მისგან და განკურნებად სნეულებათაგან მათთა. და ურვილნი იგი სულთაგან არა წმიდათა განიკურნებოდეს. და ყოველი იგი ერი ეძიებდეს შეახლებათ მისსა, რამე თუ ძალნი გამოვიდოდეს მისგან და განკურნებდეს ყოველთა. და თავად მან აღიხილნა თვალნი მისნი მოწაფეთა მიმართ და ეტყოდა, ნეტარ ხართ, გლახაკნი სულითა, რამე თუ თქვენი არ სასუფეველი ღვთისაი. ნეტარ ხართ თქვენ, რომელთა ხშირისაც, რამე თუ განზღეთ. ნეტარ ხართ, რომელნის ტირთაც, რამე თუ იცინოდეთ. ნეტარ იყვნენ რაჟანს მოგიძულნენ თქვენ კაცთა და ოდეს გამოგასხნენ თქვენ და გაყვედრებდნენ და განხადონ სახელი თქვენი ვითარცა ბოროტთაი ძისათვის კაცისა. გიხაროდნენ მას დღესა შინა და მხიარული ყვენით, რამე თუ აჰა ესერა სასყიდელი თქვენი მრავალ არს ცათა შინა, რამე თუ ესრეთვე უყოფდეს წინასწარ მეტყველთა მამანი მათნი. ხოლო ვაი თქვენ და მდიდარნო, რამე თუ მიგიღებიეს ნუგეშინის ცემაი თქვენი, ვაი თქვენ და გამძღარნო აც, რამე თუ ხშიოდის, ვაი თქვენ და რომელნი იცინითაც, რამე თუ იგლოვდეთ და სტიროდით. ვაი თქვენ და რაჟამს კეთილსა გეტყოდიან თქვენ კაცნი, რამე თუ ეგრეთვე უყოფდეს სრულ წინასწარ მეტყველთა მამანი მათნი. არამედ თქვენ გეტყვი, რომელთა ეგე გესმის, გიყვარდეთ მტერნი თქვენი და კეთილსა უყოფდით მოძულეთა თქვენთან. და აკურთხებდით მწყევართა თქვენთა და ილოცევდით მათთვის, რომელნი მძლავრობდნენ თქვენ. რომელმან ქცეს ყვრიმალსა შენსა, მიუპყარ ერთ კერძოიცა, და რომელი მიგიღებდეს შენ სამოსელსა შენსა, კვართცაცა შენსა ნუაყენებ. ხოლო რომელი გთხოვდეს მიეც და რომელი მიგიღებდეს შენ, ნუ მოხდი.
და ვითარცა იგი თქვენ გნებავს, რაითა გიყონ კაცთა, თქვენც ეგრეთვე მსგავსად უყოფდით მათ. და უკვე თუ გიყვარდეთ თქვენ მოყვარენი თქვენი, რა იარს მადლი თქვენდა, რამე თუ ცოდვილნიცა მოყვარეთა მათ დაყვარობდეთ. და უკვე თუ კეთილის მყოფელთა თქვენთა კეთილსა უყოფდეთ, რომელი მადლი არს თქვენდა, რამე თუ ცოდვილნიცა ამას ყოფენ. და უკვე თუ ავასხებდეთ მათ, რომელთაგან ესავთ ყოლად მოგებასა, რომელი მადლი არს თქვენდა, რამე თუ ცოდვილნიცა ცოდვილთა ავასხებენ, რაითა მოიღონ სწორი. ხოლო თქვენ გიყვარდეთ მტერნი თქვენი და კეთილსა უყოფდით და ავასხებდით და ნუ რარას უსასო ყოფთ და იყოს სასყიდერი თქვენი მრავალ და იყვნენ ძე მაღლის, რამე თუ იგი თავადით კბილარს უმადლოთათვისა და უკეთურთა. იყვენი თქვენ მოწყალე, ვითარცა მამაი თქვენი მოწყალი არს. ნუ განიკითხავთ და არა განიკითხნეთ და ნუ დასჯით და არა დაისაჯნეთ, მიუტევეთ და მოგეტევნენ. მიეცის და მოგეცეს თქვენ, საწყაული კეთილი და შეხრილი და დატენილი და ზედა გარდათხეული მოგცენ წიაღთა თქვენთა, მithვე საწყაულითა, რომლითა მიუწყოთ, ყოლად მოგეწყოს თქვენ. და ეთყოდა მათი გავსაცა, ნუ ხელგაწიფებისა ბრმასა ბრმისა წინაძღვანვად, არამეა ორნივე ჯურმულსა შტაცვია. არ არს მოწაფე უფრო ის მოძღვრისათვის ისა, ხოლო განკრძალული იგი ყოველი იყან ვითარცა მოძღვარისთვის. რა ისახედავ წველსა თვალსაშინა ძმისა შენისასა და დვირესა თვალსაშინათვისა არა განიცდი. ანუ ვითარ ხელგაწიფების თქმა ძმასა შენსა, ძმაო, მიტევე და აღმოღიღო წველი თვალისაგან შენისა და შენ დვირესა თვალსაშინა შენსა არა ხედავ. ორგულო, აღმოიღე პირველად დვირე თვალთაგან შენისა და მერმე იხილო აღმოღება წველი თვალისაგან ძმისა შენისა. რამე თუ არა არს ხე კეთილი, რომელმან გამოიღის ნაყოფი ხენეში, არც საკვალად ხენეში, რომელმან ყვის ნაყოფი კეთილი. რამე თუ თითოეული ხე თვისისაგან ნაყოფისა საცნაურ არს, რამე თუ არა ეკალთაგან შეიკრიბიან ლეღვი, არცა მაყვალთაგან მოისთულიან ყურძენი. კეთილმან კაცმან კეთილისაგან საუნჯისა გულისათვის ისა გამოიღოს კეთილი და ბოროტმან კაცმან ბოროტისაგან საუნჯისა გულისათვის ისა გამოიღის ბოროტი. რამე თუ ნამეტნავისაგან გულისა იტყვი პირი მისი. რა ისა მეტყვით მე, უფალო და არა ყოფთ რომელსა მე გეტყვი თქვენ. ყოველი რომელი მოვალს ჩემდა და ისმენ სიტყვათა ჩემთა და ყოფს მათ, იჩვენო თქვენ, ვისა იყოს მსგავს. მსგავს არს იგი კაცსა, რომელი აშენებნ სახლსა, რომელმან მოთხარა და დააღრმო და დადვა საფუძველი კლდესა ზედა და დიდ როაირა იყო, ეკვეთა მდინარე იგი სახლსა მას და ვერ შეუძლო შეძვრად მისა, რამე თუ დაფუძნებული იყო კლდესა ზედა. ხოლო რომელმან ისმინა და არ ახოს, მსგავს არს იგი კაცსა, რომელმან აღაშენა სახლი მიწასა ზედა თვინიერ საფუძველისა, რომელსა ეკვეთა მდინარე და მეხსეულად დაეცა და იყო დაცემა ის სახლისა იმის დიდ ფრიად.